օրհնեցի եւ սրբեցի սուրբ ծննդյան համար արդեն ասացինք որ Շոբաս գույնը աուցիլებლად տես մագիտაზე, რადგან თავად ღმერთმა თქვა რომ მიირთვით ღვინო და იქნებით უკვდავი. ვილოცებით ღვინით და როგორც უფალმა თქვა ღვინო ჩემი სისხლი და პური ჩემი ხორცი, ასე რომ ეს ორი რამ განუყოფელია სუფრისაგან. მეხუთე საუკუნემდე ქართველების და სომხების დღესასწაულები ძირითადად ერთად ტარდებოდა და არანაირი განსხვავება არ იყო, თუმცა რაღაც დროის შემდეგ ეს შეიცვალა. სომხური ეკლესია დარჩა იმ ტრადიციებით, რაც მეხუთე საუკუნემდე იყო. შეიძლება ითქვას, რომ ქართველების და სომხების ტრადიციები და კერძებიც კი თანაცხოვრების დროს ერთმანეთს დაემსგავსა. შეიძლება ერთ ოჯახში ცხოვრობდეს ორი ძმა და ისინი დღესასწაულს სხვადასხვანაირად აღნიშნავდნენ.